ფიქრობდი გადამეღო რაიმე იუმორისტული ვიდეო, მაგრამ ვერ მივხვდი, რომ ამაზე გადაობას მაინც ვერ გადავიღებდი, რაც საკუთარ თავზე გვაქვს გამოცდილი. ჩემი ერთ-ერთი კომპლექსი გახდათ ცხვირის ბუმერანგი არსება, რაც იდო 23 წელი ჩემს საკუთრივ სახეზე. თანხმდეთ, რომ არაფერი მას საშინელება არ არის, როცა ადამიანს რამე გაკომპლექსებს, მით უმეტეს სახეზე, იმიტომ რომ ხატანზე ასე თუ ისე გამალა. ამასთანავე გადავავლე თვალი ჩემ ძველ სურათებს და ვერცერთში საკუთარი თავი ვერ ვიცანი, იმიტომ რომ ხალხო ისე სხვადასხვანაირად მაქვს დაფოტოშოპებული ყველგან ცხვირი, არც ერთი მე არ ვარ. საკუთარ ჩემით მოპარე წარსული. არ მახსოვს მე რომ იმეზე ვიღადავე. პირველად კომპლექსი გამოჩნდა ალბათ დაახლოებით 11 წლის ასაკში უყურე რაღაც ფილმს, სადაც გოგონა დგას წვიმაში, ამაზე ჩამოდის წვიმის წვეთები, ხმოვითმები რაღაცა. იმ დღესვე მოწვიმა ჭიათურაში, გევედი გარეთ, დევისოვლის სახე, შევდივარ სარკესთან და ველოდები მიახლოვით მსგავს ლამაზ კაცს, მაგრამ გიჩითა ჩუჩელა. თქო უნდა გაკეთება მაინც ყოველთვის მუდოდა. საქმე იმაშია, რომ ძალიან იშვიათად ვენდობი ვინმეს, როცა მით უმეტეს საქმე ეხება საკუთარ თავს, ესეთ რაღაცას პლასტიკურ ქირურგიას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყოფმანობდი საკმაო ხანი, ვისთან გამეკეთებინა, როგორ ასე კაროში ერთი სიტყვით დავრჩი ისე, რომ მქონდა იმედი, რომ დაახლოებით რამდენიმე ათეული წლის მერე წავიდოდი სხვაგანად და გავიკეთებდი იქ. მაგრამ მე რო გადავთვალე ეს ათეული წლები, გამოდით რომ სადღაც 60 წლის ასაკში მიწევდა ცხვრის პლასტიკა და რაღაცა იქ 60 წლის ასაკში აღარ იქნება სახეზე ბადრიჯანი თუ მარცვლი. მაგრამ მქონია ბედი. იმიტომ რომ საქართველოში ერთადერთმა ქალმა პლასტიკურმა ქირურგმა ჩაიგდო ხელში ჩემი მამაპაპული ბადრიჯანი და მისგან გამოტანა ეს სიყვარული. უფრო კონკრეტულად განახებთ, რისგან რა გამოითალა. Ameno, ameno, la. ექშენა ვარხარ, გვალო, ექშენა ვარხარ. გაუშვი წარსული გადავარდა. ვიდებით, რომ ყველანაირ ცვლილებას საკუთარ ფიზიკურობასთან დაკავშირებით აუცილებლად გაგიხელთ და განახებთ და თან ლაივს. მაგალითად, სულ მაინტერესებს ეგეთი რაღაცები, სულ აი ყველაფერი ვაფშე. ვაიმე რა ჭორიკანა ხარ, გვალო. არა, უფრო ინტერესიანი.